დღევანდელი ტრეინინგი შეეხება C ჰეპატიტის ეპიდემიოლოგიას, გავრცელებას, დიაგნოსტიკას, მკურნალობას და მომზადებული ტრენერები გაავრცელებენ შემდეგ ამ ინფორმაციას თავის დაწესებულებებში, როგორც თავისი კოლეგებისთვის, ასევე პაციენტებისთვის. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ პროექტის შედეგად ამაღლდება ცოდნის დონე ექიმებს შორის, ექთნებს შორის, ამაღლდება ცოდნის დონე პაციენტებს შორის და საბოლოო ჯამში ეს გამოიღებს შედეგს, რომ C ჰეპატიტის როგორც დაავადების აქტუალობა ესეთი პრობლემური აღარ იქნება და დროთა განმავლობაში ახალი შემთხვევების გამოვლენაც აღარ იქნება. ტრენინგი ხორციელდება ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს ფინანსური მხარდაჭერით და ტარდება მაღალი რისკის ჯგუფის ექიმებისთვის. ჩვენს იმედი გვაქვს, რომ აქ მიღებული ცოდნა გაზიარებული იქნება როგორც პროფესიულ თემში, ასევე ზოგადად საზოგადოებაში. Აი ეს ცოდნა, ეს ინფორმაცია, რაც ჩვენ მივიღეთ ამ ტრენინგზე, ეს აუცილებლად უნდა განზოგადდეს სამედიცინო დაწესებულებებში, ასევე აუცილებელია მიმაჩნია, რომ ფართო საზოგადოებამ უნდა იცოდეს. გავაღმავეთ ჩვენი ცოდნა, ჩვენ ვაპირებთ ამ ჩვენი ცოდნის გადაცემას ჩვენს კოლექტივებში. იმედი მაქვს, რომ ასეთი საინტერესო ტრენინგები კიდევ გაგრძელდება სხვა თემების გარშემო. გავიგეთ თუ რას ნიშნავს C ჰეპატიტი, გავიგეთ ამ დაავადების გადასვლის გზები, გავრცელების გზები და ასევე გავიგეთ როგორ დავიცეთ ამ დაავადებისგან თავი და როგორ ვიმკურნალოთ. ძალიან ბევრი შევიწყვეთ. ჩემი აზრით დიდი მნიშვნელობა ასეთი ტრენინგები ისევ რომ გაგრძელდეს, რადგან ამით ამაღლდება C ჰეპატიტის ცოდნა საზოგადოებაში და მგონი ნაყოფიერი იყო დღევანდელი. ტრენინგი საკმაოდ ინფორმაციული იყო, მოგვაწოდეს ბავშვებს ინფორმაციით, როგორ უნდა დავიცოთ C ჰეპატიტისგან თავი, ასევე მოგვაწოდეს ინფორმაცია თუ რა არის C ჰეპატიტის გავრცელების გზები და როგორ უნდა ვიყოთ ჯანმრთელები. დღეს ჩვენ დღევანდელი ტრენინგიდან გავიგეთ თუ რა არის C ჰეპატიტი, როგორ ვითარდება ეს ადამიანის ორგანიზმში, როგორ ავიცილოთ ჩვენსგან თავი და რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ შემთხვევით არ დავავადოთ ამას და ჩემი აზრით იყო ძალიან შედეგიანი ტრენინგი და გავიგეთ ძალიან ბევრი. მაშინ, როდესაც მსოფლიოში ზოგადად ინფიცირების მაჩვენებელი 3-4%-ია. ანუ ხვდებით ხო, რა მხოლოდ სხვაობაა საქართველოსთვის ეს ბევრად უფრო სერიოზული პრობლემაა, ვიდრე HIV ინფექციის პრობლემა. გან იმისთვის რომ იყო დაცული მსგავსი დაავადებებისგან აუცილებელია გქონდეს ინფორმაცია. ამით ჩვენ შევცვალოთ ჩვენი მომავალი უკეთესობისაკენ. ამიტომ მიიღეთ მეტი ინფორმაცია და იყავით დაცულები. ტრენინგი არის ძალიან საინტერესო. მოუწოდებთ სხვა პიროვნებებს და ადამიანებს რომ დაესწრონ მსგავს ღონისძიებებს ჰეპატიტის შესახებ, რომ იცხოვრონ ჯანმრთელი ცხოვრების წესით. საზოგადოებაში ფართოდ არის გავრცელებული ეს დაავადება. ბუნებრივია ინტერესი საზოგადოების მხრიდანაც დიდია გაიგოს თუ როგორ გადადის, როგორ ვრცელდება ეს დაავადება და ამ ინტერესის გამო აღმოჩნდი დღეს ამ ტრენინგზე, რომელიც საკმაოდ საინტერესო წარიმართა და მივიღე ჩემთვის საინტერესო ინფორმაცია. ეს თემა არის მეტად აქტუალური. მოსახლეობის ნაწილი არ არის ინფორმირებული C ჰეპატიტის დაავადებასთან დაკავშირებით და ამდენად ეს მეტად მნიშვნელოვანი საკითხია. მე ვფიქრობ, რომ ასეთი სახის ტრენინგები უფრო მეტ შეიტანს ამ ადამიანების განვითარებაში. ხოლო რაც შეეხება ჩემს თანატოლებს, ვურჩევ, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მოიპოვონ ამ დაავადების შესახებ და არც თვითონ დაიფიცირდნენ და შესაბამისად არ გადადონ სხვა გარშემომყოფებსაც. ესეთი სახის ტრენინგები და თეორიული ცოდნა ჩვენი თაობისათვის არის საუკეთესო გამოსავალი. შემდგომში ვიცოდეთ როგორ დავიცვათ თავი. შევეცდები რაღაც დოზით მივიღოთ წვლილი ამ ინფორმაციის გავრცელებაში, რადგან დაცული იყოს საქართველო, არ იყოს მოწინავე, იყოს ბოლო რიგებში იმ დაავადებათა შორის, რაც არის გავრცელებული მსოფლიოში.